ახალი წელი მოდის. წვეულებასთან დაკავშირებით რას ვაპირებთ? ჩვეულებრივი წვეულება გავმართოთ როგორც ყოველთვის. წელს რამე განსხვავებული ხომ არ მოვიფიქროთ? რა მოვიფიქროთ? გუმქაპიდან ორკესტრი მოვიწვიოთ? ნუ დამსინი. პერსონალს ვუთხრა წვეულებაზე ბავშვებიც წამოიყვანონ. უმეტესი მათგანი დაოჯახებული არ არის, მაგრამ მაინც. შეჰრაზათი შვილს მოიყვანს და ამით დანაშაულს გამოვისხიდით, არა? დანაშაულის გამოსხიდვა მე არ მჭირდება, მაგაზე შენი ფიქრე. ბენოს ყველაფერი გამოვკითხე, მაგრამ ბავშვის სახელის კითხვა დამავიწყდა. ნეტავ რა ჰქვია? ქაანი. ქაანი? ახლა რა ვქნათ? არ ვიცი. სიმართლე გითხრა, არაფრის სურვილი მაქვს. კინოში ხომ არ წავიდეთ? კინოში? ადრე ხშირად დავდიოდით. მაშინ ბავშვები ვიყავით. მოდი ბავშვობაში დავბრუნდეთ, არ გინდა? ითამაშეთ. კიდევ რა გააკეთეთ? არაფერი, ვიმეცადინეთ. ოჯახ. ბიძა თქვენმა იმეცადინა? ბიძა არ არის სახლში. მართლა? ხო. Sen niye zahmet შენ რატომ შეწუხდი შვილო? აიშე სადაა? არა უშავს. Su ver. გაიხარე, გმადლობ შვილო. არაფერს მამა. Demek dayın ესე იგი ბიძა შენი სახლში არ არის. არ არის. კურსებიდან მეგობართან წავიდა მამა სამეცადინოდ. მითხრა რთული დავალება მომცეს. ვერ გავიგე და მეგობართან წავალ რომ კარგად ამიხსნას. ო, რა თქმა უნდა. მეც მოჩვენა ფოსუნ. მართლა ძალიან ძნელია, ვერაფერი გავიგე. Sen ne შენ რა უნდა გაგეგო? დღეს რა ადრე დაბრუნდით მამა? ჯერ 5 საათიც არ არის. Fabrikada ქარხანაში გენერატორი გაფუჭდა. გავიყენეთ. Ha baba. ბებია მოვიდა. მიდი შეეგებე. ბებია! Annem დედაჩემი სად იყო? Vallahi bilmiyorum. არ ვიცი. Sordum ama söylemedi. ვკითხე, მაგრამ არ მიპასუხა. ახლა რა მნიშვნელობა აქვს? შოკოლადი მომიტანე? სახლში გვაქვს. წამოდი დავსხდეთ. ბურჰან ბეი როგორ ხარ? Sen შენ როგორ ხარ ნადიდე ჰანიმ? გმადლობ. Hoş bulduk. კარგად. Taksiyle geldin. ტაქსით მოხვედი? ბორანში ჩაჯდომა არ ღირდა, დაიღლებოდი. არა, არა. სად იყავი დედა? Torun mu? ჩემი შვილიშვილი როგორაა? İyi, çok iyi. კარგად, ძალიან კარგად. საბედნიეროდ გამოჯანმრთელდა. ვერ წარმოიდგენ საჩუქარი როგორ გაუხარდა. აღარ იცოდა სიხარულით რა ექნა. Teşekkür. მადლობ. პატივცემულო სტუმრებო, ფილმის ჩვენება იწყება. გთხოვთ ადგილები დაიკავოთ. სასიამოვნო საღამოს გისურვებთ. აქაურობა კოსმოსურ ხომალდს გავს. ო, ჩვენ ძველ კინოდარბაზებში გავიზარდეთ. აქ ხშირად მოვიდეთ ხოლმე. Evet. მართალია, სახლში ჯდომასა და დივიდის ყურებას აქ მოსვლა სჯობს. შეჰრაზათი. ინებეთ. გემრიელად მიირთვით. გმადლობთ. გამარჯობა. Merhaba Kerem. საღამო მშვიდობის ქერემ ბეი. Oğlun mu yok? შენი შვილია? დიახ. Ha? Merhaba. გამარჯობა. მე ქერემი ვარ. Merhaba Şehrazat. გამარჯობა შეჰრაზად. გამარჯობა ონურ ბეი. Merhaba desene. მესალმე შვილო. გამარჯობა. მე გიცნობ ქაან. Ne haber? როგორ ხარ? დედიკო შენზე ბევრს გვიყვება ხოლმე. ქაან უპასუხე შვილო. კარგად ვარ. Siz nasılsınız? შენც კითხე თვითონ როგორ ბრძანდება. თქვენ როგორ ბრძანდებით? კარგად, მშვენივრად. შენსავით მეც ფილმის საყურებლად მოვედი. ძალიან საყვარელი ბიჭი ხარ. მოდი ჩემთან. შენი გაცნობა ძალიან მინდოდა. Annen hep დედა ამბობდა ძალიან ჭკვიანი ბიჭი მყავსო. გაიცანი ეს ონურ ბიძია. დედიკოს თანამშრომლები ვართ. გამარჯობა ქაან. Sen de ona merhaba. შენც მიესალმე, მიდი. გამარჯობა. გამარჯობა. კინო გიყვართ? Çok. ძალიან. Sen? შენ? მეც. ყოჩაღ. შეჰრაზად, რა საყვარელი ბიჭი გყოლია? გმადლობთ. ჩვენი ფილმი უკვე იწყება. კარგი, მიდი ჩემო ხდე. წამოდი. უკაცრავად, დარბაზში შევალთ. Tabii. რა თქმა უნდა, ფილმის მერე შევხვდებით, არა? არ ვიცი. სასიამოვნო საღამოს გისურვებთ. თქვენც. თქვენც. ქაან, Dikkatli. ყურადღებით უყურე. Çok merak ეგ ფილმი ძალიან მაინტერესებს, მერე მომიყევი, კარგი? კარგი, მოგიყვებით. ძალიან საყვარელი ბავშვია. პირველად ვნახე, რომ ბავშვს ასეთი სიყვარულით უყურებდი. სხვა დროს სად უნდა გენახა? ჩვენს წრეში ბავშვი არავის ჰყავს. Doğru. მართალია. ესე იგი, ჩემს მეგობარს არ ვიცნობ. შევიდეთ. რა იყო, რა გჭირს? არაფერი, რა უნდა მჭირდეს? უბრალოდ გამიკვირდა. გასაოცარია. Ne var Kerem? რა არის გასაოცარი, ქერემ? Farkında mısın? ყოველთვის როცა შეჰრაზადს ხედავ, სულ სხვანაირი ხდები. რა სისულელეა ეგ რა შუაშია? შევიდეთ, დროა. თუ ფილმი არ მოგვეწონა, რას ვაკეთებთ? მივდივართ. შევიდეთ. Torunun რა თქვა, შვილი ექიმთან ისევ და ჰყავს? Tabii. ო, რა თქმა უნდა. ყოველ თვე კონსულტაციაზე დადიან. კარგია. Aman ახლა ბავშვს განსაკუთრებული ყურადღება სჭირდება. Burcu! ბურჯუ, Burcu vallahi იცოდე მოკლავ. Kızım dikkat et. შვილო, მეტი ყურადღება გმართებს. უკვე დიდი ხარ. ახლა ვიზევით ადი, ჩქარა. შენი სისულელეები დავიღალე. შემთხვევით მოუვიდა დედიკო, ჩემს გოგოს ძალით ხომ არ გაუკეთებია. ხელიდან გაუვარდა. ადექი, ჩქარა, ადექი. Götür şunu. მიმეთ, ზევით აიყვანე. ადექი. Ayşe'ye ადექი მეთქი. აიშეს უთხარი მაგიდა გაწმინდოს. çıkalım hadi. წამოდი საყვარელო, ზევით ავიდეთ. Çık ablanın yanına. ზევით ადი. Aşağı in. ამ საღამოს აღარ ჩამოხვიდე. Oturacaksın. ოთახში იყავი. ადი. ფუსუნ შვილო. Aa. Ay hayret. საოცარია. ამ სახლში მოსვენება ერთი წუთითაც არ მაქვს. Gelin hanım. გრძელო, Parmak kadar თითის ტოლა ბავშვზე ბოღმას რატომ ანთხევ? Ne hıncı. რა ბოღმა, მამა? ვერ დაინახეთ რა გააკეთა? Neyin კი, მაგრამ ასეთი რა ჩაიდინა? Neyin? მიპასუხე. Baba. მამა, Allah aşkına. რას ამბობთ? Ayranı. აირანი დაღვარა, მერე რა? Senin ne? შენივრად ვიცი ასეთი გამწარებული რატომაც ხარ. Baba. მამა, Ne hıncı. ეგ რა შუაშია? Annen abi. შენი დედა მთილი აჰმედის ბავშვის სანახავად რომ წავიდა, ასეთ გუნებაზე ამიტომაც ხარ. Burhan Bey ne? ბურჰან ბეი ამას რატომ ამბობ? ნუ არა ვინა დიდეხანი. Annen kim? დედა მთილმა შენ უნდა გკითხოს სად წავიდეს. Yahut ben sana. თუ ანგარიში მე უნდა ჩაგაბარო. İyi de baba. ხო, მაგრამ მამა, რა? Ahmet'in არ მესმის აჰმეთის შვილი ასე უცებ რატომ შეგიყვარდა? Allah Allah. რატომაც არა? აჰმეთი ჩემი შვილი არ იყო? Hani defterden senin ხომ თქვი იმედი გამიცრუაო? hani senin ხომ ამბობდი აჰმეთი ჩემი შვილი აღარ არისო? Tekrar yazdım. ახლა სხვანაირად ფიქრობ, შენ რა გაწუხებს? Müsaade. უკაცრავად? Ben yukarı. ზევით აბა. დაჯექი. İkiniz de beni iyi. ორივემ კარგად მომისმინეთ. Ben 60 წლის კაცი ვარ. დღემდე მხოლოდ ალაჰის წინაშე ვიყავი ვალდებული. და იცოდეთ, ამიერიდანაც ასე იქნება. არც იმის უფლებას მოგცემთ, რომ ნადიდეხანი მიზედმეტი კითხვებით შეაწუხოთ. Ahmet'in oğlu torun აჰმეთის შვილი ჩვენი შვილი შვილია და სანამ ცოცხალი ვარ, ასე იქნება. olarak kalacaktır. თუ ვინმეს ეს არ მოსწონს, შეუძლია ამ კარიდან მიბრძანდეს. Ali Kemal.ალი ქემალ, Ahmet. აჰმეთი შენი ძმა იყო. Aynı Ahmet. ერთი დედის შვილები ხართ. Allah ალაჰის გეშინოდეს. დედიკო მომშივდა. Tamam oğlum. კარგი შვილო, სახლში მივალ და გაჭმევ, ცოტა ხანს მოიწმინე. რამდენი ვიცინეთ არა? ხო. კარგია რომ მოვედით. შეჰრაზათი გამოსულა. Hani? სად ხედავ? აი იქ. თუ ისევ მის წყენინებას აპირებ, ნუ მივალთ. კი, მაგრამ ამ საღამოს შეჰრაზადისთვის არაფერი მიწყენინებია. წავიდეთ. შეჰრაზად. ასე სად მიგეჩქარებათ? გა, ფილმი მოგეწონა? მომეწონა. ხომ არ გინდა რამე შევჭამოთ? მაგალითად დიდი ჰამბურგერი. უგემრიელესი კარტოფილით. Yiyelim değil mi? ჭამოთ, კარგი? დიდი მადლობა, მაგრამ სახლში უნდა წავიდეთ. რატომ? სად გეჩქარებათ? Bir şeyler yiyelim döner. რამე შევჭამოთ და მერე წადით. მეჰრიბან დეიდა გველოდება. მეჰრიბანი ვინ არის? ქაანის ძიძა. Hadi bakalım. წავიდეთ, მეჰრიბან დეიდას დიდხანს ნუ ვალოდინებთ. Fazla bekletmeyin. კარგი? İyi. კარგი, როგორც გინდათ. İyi akşamlar. ნახვამდის. İyi akşamlar. ღამე მშვიდობისა. ნახვამდის. ნახვამდის. ქაანი ძალიან საყვარელია. İnsanın ნეტავ ჩემი შვილი იყოს. ონურ? ონურ. ხომ სწორად გავიგე? წლები მემატება. Ve insanın მგონი დროა მამა გავხდე. olmaya. გაოგნებული ვარ. ბავშვობის მეგობრები ვართ, მაგრამ შენგან ასეთი რამ პირველად მესმის. Aa, საუბარი არ დაგვიმთავრებია, ონურ. სადმე დავსხდეთ და კარგად ამიხსენი შენს თავს რა ხდება. Konuşuyoruz. რა დროს ეს არის? Tamam. გისმენთ? დიახ. Hadi. აი, далია. Doktor ne dedi? ექიმმა რა თქვა? არ მინდა ალექემა, არ მინდა. Ama doktor. ხო, მაგრამ ყოველ დღე ვერ დავლევ, არ მინდა. Ne kadar რა უბედური ვარ. რა უბედური. Füsun niye? ფუსუნ არ გინდა? Ama მთელი საღამოა ტირი. მალე მამა შენი იმ ბავშვს სახლში შემოგიყვანს. Ben görünce ben მერე ვნახოთ რა გუნებაზე დადგები. რა სისულელეა? Olmayacak öyle. ეს არ მოხდება. Yedirmem. ჩემი შვილების ქონებას იმ ცხვირ მოუხოცავ ბავშვს არ შევაჭმევ. რას გააკეთებ? რა შეგიძლია? არ ვიცი. მაგრამ მოვიფიქრებ. İyi be. ბურჰან ბეი, Burhan Bey. ეს არ უნდა დაუშვას. ვიღაც უცხო ქალი ჩვენს ქონებას რომ დაეპატრონოს, ამას ვერ გადავიტან. Meydana gelen devalüasyonlar nedeniyle oluşan yaklaşık 300. ნადიდე ჰანიმ, შეჰრაზად ხანიმს როგორი მატერიალური მდგომარეობა აქვს? Bilmem. არ ვიცი ბურჰან ბეი. როგორი სახლი აქვს, რა შეატყვე? Valla სუფთა სახლი აქვს. კოხ და ლამაზი, მაგრამ ama kızcağız რა თქმა უნდა ეტყობა რომ მდიდარი არ არის. yok Allah için. Peki. თუ ასეა ბავშვის მკურნალობის ფული სად იშოვა? ხელფასით ხომ ვერ დააგროვებდა? Güçlü bir kadın sonuçta. Bilmem. არ ვიცი. Borç aldı herhalde. ალბათ ვინმესგან ისესხა. Niye sor? რატომ ეკითხები? ისე. Kimsesiz. მარტოხელა ქალია. Bu kadar დამაინტერესა ამხელა თანხა სად იშოვა. merak ettim. კარგი, დავიძინოთ. Allah rahat. ძილინებისა. Sana da. ღამე მშვიდობის. ნადიდე ჰანიმ. Torun. შვილიშვილი. ქაანი. Kaan. ქაანი. Hiç de პაპას კითხულობს? Sonra მოღელავ ბურჰან ბეი. მაგის დროც მოვა. gelir. Hadi uyu დაიძინე. artık. ღამე მშვიდობის. Allah rahatlık versin. ღამე მშვიდობისა. Onur Bey. ონურ ბეი, ადრე დაბრუნებულ ხართ. Kerem Bey ქერემ ბეის გერმანელი მეგობრები სტამბოლის დასათვალიერებლად ჩემოვიდნენ. yabancılarla uğraşacak. სახლში წამოსვლა ვარჩიე. Karnınız. რამე მოგიმზადოთ? Yok. არა, მადლობ. Peki. კარგი. Firdevs. ფირდევს, Buyurun. გისმენთ ონურ ბეი. Otursana. ცოტა ხანს დაჯექი. Oturayım mı? დავჯდე? Peki. კარგი. რაღაც უნდა გკითხო. Buyurun. გისმენთ. შვილის გაჩენაზე არასოდეს გიფიქრია? რა ვიცი. ალბათ. Aslında. Arada bir böyle მეგობრის შვილებს რომ ვხედავ ხოლმე, ხანდახან. Yani bazen რა? Kısmet. ალბათ ბედისწერაა. რა ვქნა? Niye? რატომ მეკითხებით? Hayırlı დავიჯე რომ ბოლოს და ბოლოს თქვენც გადაწყვიტეთ. როგორ ფიქრობ, ადამიანს შეუძლია სხვის შვილს დედობა ან მამობა გაუძიოს? Bilmem. არ ვიცი. Ama როცა ადამიანი გიყვარს, sevdiğine her şey მას მთლიანად იღებ. Doğrusuyla, თავისი დადებითი და uarყოფითი მხარეებით. Çocuğuyla. Ben თუნდაც შვილით. Sevmektir. სიყვარული ასე მესმის. Her şeyi. მთლიანად. Afiyet. უკაცრავად. Bir gün yine arkadaşlar ერთხელ როცა მეგობრებთან თამაშობდა, ვიღაც კაცი გამოელაპარაკა. Alaaddin hayret ალადინმა მას გაოცებულმა შეხედა. კაცმა უთხრა: მე ბიძა შენი ვარო. ალადინს გაუკვირდა. Oğlum. შვილო. ფული არ მყოფნის. რაც მაქვს გამომართვი და წადი. როგორ თუ არ მყოფნის? არ მყოფნის. გამომართვი, მეტი არ მაქვს. დამიჯერე. რა სისულელეს მეუბნები? სასახლეში ცხოვრობ და ტაქსის ფული არ გაქვს? ჩქარა მომეცი რაც მეკუთვნის. დამიჯერე, მართლა არ მაქვს. არ მაქვს, თორემ რატომ არ მოგცემდი? წავედი, წავედი. ღამე მშვიდობისა. სად მიდიხარ? კარგი რა, რასაც გაძლევ ის იმყოფინე. ეგოინი არ გაგივა. ფული მომეცი. არ მაქვს, რა ვერ გაიგე? არ მაქვს, არა. სულელი გონი ვარ? თუ არ გაქვს ოჯახის რომელიმე წევრს გამოართვი. არა, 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 არ გინდა. ნუ ასიგნალებ. გაჩერდი, არ გინდა. გთხოვ, ყველას გააღვიძებ. ჩემი ფული მომეცი. 5 წუთში ფული თუ არ მექნება, დილამდე აქ ვიქნები და ამ სიგნალის მოსმენა მოგიწევს. კარგი, კარგი, გასაგებია. დამელოდე. სახლში შევალ, ვინმეს ფულს გამოვართმევ და მოვალ. ოღონდ არ დაასიგნალო. კარგი? ძალიან გთხოვ. ფული გამომიტანე. აქ ვარ, გელოდები. კარგი, მალე მოვალ. ამას ვის გადავეკიდე? Nedir ya? დაიკო. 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 სად ჯანდაბაში წავიდა? დაიკო. დაიკო. დაიკო, გაიღვიძე. დაიკო. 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 განი ეფენდი, საღამო მშვიდობისა. გამარჯობა ბურჰან ბიძია. შენი გამომეტყველებით თუ ვიმსჯელებთ გალეწილი მთვრალი ბრძანდები. განი? განი? არა, ბურჰან ბიძია. მთლად ასეც არ არის. შენს თავს შეხედე. კურსების ფულს იმიტომ გიხდი, რომ გათანება მდებარებს შეატარო დრო. სირცხვილი სულ დაკარგე? რა ხდება? შენი ცოლის ძმას კითხე. ჩამოვიდა და გამოგვიცხადა სწავლა მინდაო. მაგრამ როგორც ვხედავ, უკვე ლოთობა დაიწყო. განი. ღოჩაღ რზალო, ღოჩაღ. ორივე მომატყუეთ. ასე არ მითხარი გაკვეთილი ვერ გაიგო და სამეცადინოდ მეგობართან წავიდაო. კარგად უმეცადინია. ბარში არაჩვეულებრივად უმეცადინია. ღოჩაღ. ტაქსის ფული არ გადაუხადე, არა? წადი გადაუხადე. წადი, მთელი სახლი ფეხზე დააყენა. იცით, ბურჰან ბიძია, ისე არ არის თქვენ რომ მგონიათ. მე ქუჩაში გამძარცვეს. იძულებული გავხდი ტაქსი გამეჩერებინა. მაგრამ რადგან საფულე არ მქონდა, გაჩუმდით, ენა ჩაიგდე. რა ხდება რა ხმაურია, რა მოხდა? არაფერი ნადიდე ჰანიმ. განი ეფენდი მეჰან. განი ეფენდი განათლებას ბარებში იღებს და ახლა ამაზე ვლაპარაკობდით. შვილო, არ გწვენია ასე რომ იქცევი. Gelin hanım bak. ბრძალო მომისმინე. Benim sokak გადასაყრელი ფული არ მაქვს. რადგან სწავლა არ უნდა, ხვალ ჩემოდნები ჩაალაგოს და ქაისერში დაბრუნდეს. Kayseri'ye. წამოდი ნადიდე ჰანიმ, წამოდი დავიძინოთ. ალაჰმა დაგწყებლოს იდიოტო. ახლა რა გავქნათ? რა გავაკეთოთ? დაიკო, ყველაფერი მძარცველების ბრალია. წამოდი, ფეხი გამოადგი. დამნაშავე არა ვარ. წამოდი. Günaydın. დილამშვიდობის. შეგჭამო? შეგჭამო? მოგიყიტინო? არ მოვეღიტინო. უნდა მოგიყიტინო. უნდა მოგიყიტინო. თუ ასეა მეც მოგიყიტინებ. არა, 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 არ მინდა. Çok gıdıklandım, ne yapacağım? არ მინდა გთხოვ, მე მიღიტინებ. Aşkım. საყვარელო, არა ვთქეთ? ჯერ არა. ადექი, ადექი, ჩქარა, ჩქარა, სასწრაფო ჩაიცვი. ჯანდაბა შენს თავს. აქ იმიტომ დაგტოვე, რომ ჩემთვის პრობლემები შეგექმნა. ნუ ყვირი, ისედაც თავი მისკდება. ნუ წუწუნებ ახლავე ადექი. ბურჰან ბეის ბოდიში მოუხადე. რა ბოდიში, რატომ? Sebep? Sebep? ამის კითხვასაც ბედავ განი. Unuttun galiba. დაგავიწყდა გუშინ რა ჩაიდინე. Üf, aman. ისევ ქაისერში გიშვებს. ქაისერში. Gönder. გამიშვეს თუ მიშვებს. Allah Allah. Bayılmıyor. მგონია ბურჰან ევლიაოღლუს სახლი, მისი წესებით ცხოვრება ძალიან მომწონს. განი, სისულელეს ნუ ამბობ ძამიკო. ქაისერში ტყუილ უბრალოდ ყოფნა არ მოგბეზრდა, არც სამსახური გაქვს, არც ფული. ცხოვრებას ასე აპირე? აქ თუ დავრჩები რა შეიცვლება? სულელო. ნუ ვერ ხვდები. მთავარია ბურჰან ევლიაოღლუს ნდობა მოიპოვო და დანარჩენი თავისით გამოვა. Üf. ამიერიდან მეც იმ ვიღაც შაჰრაზადზე სიტყვა აღარ დამცდება. Niye? რატომ? იმიტომ. Nereden çıktı? როცა იმ ბავშვის ამბით მეტისმეტად დავინტერესდი, ხომ დაინახე რა ამბავი ატეხეს. ხვალიდან კურსების გაცდენა არ გაბედო. იცოდე, უსაქმურობას თუ განაგრძობ, ინანებ განი. Hadi. ადექი. Hadi be. ჩქარა გელოდები. დედო, დღეს არა ვდგეთ რა. Gel. შემოდი. შეიძლება მამა. Baba. Gani განის თქვენთვის ბოდიშის მოხდა უნდა. Özür. ბოდიშის მოხდა უნდა? დიახ. Evet. განის? დიახ. İyi gelsin. კარგი, შემოვიდეს. Gel. შემოდი. Hayırlı sabahlar. დილამშვიდობისა, განი ეფენდი. Buyur gel. მოდი დაჯექე. Geç. დაჯექე. Geçti. გამოფხიზლდი? Açıldı. სიმტვრალემ გაგიარა? Bir acı. მაგარი ყავა ხომ არ მოვადუღებინა? Burhan ბურჰან ბიძია წუხელ ძალიან ცუდად მოვიქეცი. Ha şunu bir. კარგია რომ მიხვდი. Çok gıdıklandım, ne yapacağım? ჩემო ძვირფასო, შეჰრაზად. Günaydın. დილამშვიდობისა, დილამშვიდობის, დილამშვიდობისა. წადი ხელპირი დაიბანე. დედა მიჰრიბან დედა ტირის. არა, არ ტირი, არა საყვარელო. მიჰრიბან. Mihriban abla. რა მოხდა? Hiçbir şey olmadı. არაფერი. Hele ხელპირი ხომ უნდა დაიბანო, წადი. Git. შეჰრაზად. Mənim karnım. ქაანისთვის არაფერი გამეკეთებია. Bu çoxdur. ეს ძალიან ბევრია. Mihriban. მიჰრიბან. Ben seni. შენი ამაგისთვის საკმარისს ვერასოდეს გადაგიხდი. Bu nasıl söz? ამას ნუ ამბობ. Yox, yox. ვერ გამოგართმევ. Bulurum. უნდა გამომართვა. Hem თან ეს ფული მხოლოდ ჩემთვის არ არის. Biraz da Bulut için. ბულუთისთვისაა. Bulut için mi? ბულუთისთვის? Sen ne demek? გახსოვს იმ დღეს რა მითხარი? Ne რა გითხარი? ბულუთის საფლავისთვის ორნამენტებიანი ქვა ვერ გავაკეთებინებ, ხო მითხარი? ჰა? ეს ფული შეინახე. Yazın Bakü'ye. ზაფხულში ბაქოში რომ წავალთ. Bulut'un ბულუთის საფლავს გავაკეთებინებთ. En güzel. საფლავის ულამაზეს ქვაზე მის სახელს დავაწერთ. ბულუთ ვაჰაბზადე. Annesinin ჩემი ერთადერთი შვილი. Güzel bacım. ჩემო საყვარელო. როგორ ვერ გაიგონე აიშე? ტაქსისტმა იმდენი ასიგნალა, მთელი სახლი ფეხზე დააყენა. რას ამბობ? განიჩკვა არ ქონია. ბურჰან-ბეის სახლში შუაღამეს მთვრალმა მოსვლა როგორ გაბედა? მერე რა მოხდა? ბურჰან-ბეი ძალიან გაბრაზდა. თანაც როგორ? უთხრა ახლავე ჩემოდანი ჩაალაგე და კაისერში დაბრუნდიო მართლა? ხო. კი, მაგრამ შენ რა განაღვლებს? Sana ne be? წავიდეს ეგ უსაქმური. მთელ დღეს ლოგინში კოტრიალის მეტს არაფერს აკეთებს. İşe yaradığı mı var? ნიმეტ. ნიმეტ. აიბ. უხერხულია. Evimiz ის ბიჭი ჩვენი ოჯახის სტუმარია. Yalan mı? ტყუილს ვამბობ ნადიდი ჰანიმ. უკაცრავად, მაგრამ დიდი მუქთახორაა. ჩუმად. სტუმარზე ასე ლაპარაკი არ შეიძლება. ოჯახს ბარაქა დაეკარგება. სტუმარს სახლში ბარაქა შემოაქვს. Hadi ამჯერად მიპატიებია, მაგრამ ასეთი რამ აღარ გაბედო. Görmeyeceğim senin. პირდებით ბურჰან ბიძეა. ეს თუ განმეორდება, აქედან საკუთარი ნებით წავალ. Hadi hadi. კარგი. კარგი, მიპატიებია. გმადლობთ. Var ol. ალაჰმა დაგლოცოს. ახლა კი ჩადი, ისაუზმე. Hadi Gani. ჩადი განი. ჩადი. Baba. მამა. Dün gece bir მთელი ღამე ვერ დავიძინე. Sabah დილამდე თვალი არ მომიხუჭავს. Rahmetli თვალწინ გარდაცვლილი აჰმედი მედგა. Ahmet'ini ხომ იცით, აჰმედი ძალიან მიყვარდა. Sizi çok გაწყენინათ. Hepimiz ყველას გული დაგვტყვირა, მაგრამ ama oğlunun günahı. მისი ბავშვი არაფერ შუაშია. Senin რა გინდა რძალო? Gelin hanım. ჩემთვის რისი თქმა გინდა? Baba. მამა, მინდა მეც ბოდიში მოგიხადოთ. Ben მგონი გუშინ საღამოს გაწყენინეთ. Benim üçüncü de kızım. რადგან მესამეც გოგო მეყოლება, ვიფიქრე, O çocuk ის პატარა ბიჭი ამიტომ შეიყვარეთ. თქვენთან გულწრფელი ვიქნები. Çok küçük. თავიდან ძალიან გავღიზიანდი. Erkek olmuş. რამდენჯერ გითხარი, გოგო იქნება თუ ბიჭი, ჩემთვის მნიშვნელობა არა აქვს მეთქი. რა თქმა უნდა, მამა. Ama როგორ არ გითქვამთ, მაგრამ თავიდან ცოტა არ იყოს გავნერვიულდი. მერე დავფიქრდი და და? O da sizin. ისიც თქვენი შვილიშვილია. Hem benim თან ჩემი შვილების ბიძაშვილი. Oğlu. მათი სისხლი და ხორცი. ერთი გვარი აქვთ. Aynı soyadını taşıyorlar. ფაქტობრივად Kardeş sayılır. და-ძმა არიან. Onun için ამიტომ yani თუ ეს მოხერხდება, çocuk მინდა ჩემმა შვილებმა ბიძაშვილი გაიცნონ. İsterim ben. სულ ჩემი მეგობრების ბრალია ნადიდე დეიდა. Kandırdım. გამაბრიყვეს. სულ რამდენიმე ჭიქა დავლიოთო და Çok ayıp ettim ben. ძალიან მრცხვენია. Bir daha yapma. ასეთი რამ აღარ განმეორდება. კარგი, მჯერა. დღეიდან კარგად უნდა იმეცადინო. ბურჰან ბეიმ გაპატია? Etti. დიახ. Affetmez. როგორ არ აპატიებდა? ჩემი მამიკო ძალიან კეთილია. Bizi doyurtmadı. ჩვენც არ დაგვაძინე, განი. შუაღამეს ტაქსისტმა მთელი ეზო აიკლო. დილამშვიდობისა, მამა. დილამშვიდობისა. ნიმეთ. დიახ, ბურჰან ბეი. საუზმე მზადაა? დიახ. Benim yumurtamı ლავრიანი ტაფა მწვარი მოვიმზადე. მე რომ მიყვარს ისეთი. ახლავე. Senin შენ როგორი ტაფა მწვარი გესიამოვნება, რძალო? Pasta. ლორი ხომ არ გაცხენს? არა, მამა. ცოტა შევჭამ. გოგოები სად არიან? İnerler şimdi. ჩამოვლენ. Buyurun. დავიწყოთ. არა, ჯერ არ გავსულვართ. შენ გელოდებით. წამოდი, ბუიუქადაზე მივდივართ. Yok. არა, არ მინდა. გირჩევ წამოხვიდე. კარინა თავის ამერიკელ და ქალთან ერთად ჩამოვიდა. Güzel. კარგი, ძალიან კარგი. İyi eğlenceler. სასიამოვნო დღეს გისურვებთ. Allah ya. იცოდე ინანებ, ძალიან ლამაზი გოგოა. სასიამოვნო მოსაუბრეა. წამოდი, გელოდებით. Git oğlum git. ონურ, წადი შვილო, წადი. ჩემ გამო უარს მომიტყვი, წადი მეგობრებთან ერთად გაერთე. Anneni შენ რა შუაში ხარ, დედა? Ben gitmek istesem giderim. წასვლა რომ მინდოდეს, გონია არ წავიდოდი? Tabii ama ხო, მაგრამ ამას შენ გამო ვამბობ. Feride anne taş mı koyuyor? ფერიდე ხანიმი ისევ ბუზღუნებს? Yok bir şey. არა, არაფერია. Hadi. სასიამოვნო დღეს გისურვებთ. Sen bilirsin. Hadi eyvallah. კარგი, როგორც გინდა. ნახვამდის. აქ ზაფხულში ჩამოვალ, ზღვაში ცურაობა მინდა. Anne. დედა, Ben senin evine. შენ სახლში საკუთარი სურვილით მოვდივარ. Kendim istedim. ეს მე თვითონ მინდა. Onun için ამიტომ ძალიან გთხოვ, დამშვიდდი და ჩემზე ნუ ნერვიულობ. vazgeç. Biliyorum oğlum. მისმის შვილო, მაგრამ ახალგაზრდა ხარ. ჩემსავით ბებერი ხომ არა? ერთი კვირა დღე გაქვს და იმასაც ჩემთან. დედა, ძალიან გთხოვ. Ben seni შენთან ყოფნა მსიამოვნებს. მგონი ჩაი გამიცივდა. ახალს დამისხამ? Tabii. რა თქმა უნდა. ფილმზე, რასაც არ იმედებს. Çünkü ben ჩემ სატრფოს გული დავწყვიტე. incittim. O siyah დიდი მადლობა მეგობრებო. ნაყოფიერი შეხვედრა გვქონდა. კიდევ რამე ხომ არ გაინტერესებთ? საახალწლო წვეულებაზე არ გვილაპარაკია. ო, მართალია. პარასკევს უკვე ახალი წელია. ამჯერად დილამდე გავერთოთ და თუ მოგვინდება დავთრეთ კიდეც. დავრთრებით, აბა რას ვიზამთ? Arkadaşlar bu arada წლევანდელ წვეულებაზე ბავშვების წამოყვანაც შეგიძლიათ. Siz diğer arkadaşlar. ეს სხვა მეგობრებსაც გადაეცით. Benimkiler gel. ჩემები არ წამოვლენ, უკვე დიდები არიან. მე შვილი არ მყავს ქერემ ბეი. წვეულებაზე არ დამპატიჟებთ? არა ლევენთ, სულ ვარ. ვისაც შვილი არ ჰყავს, წლევანდელ წვეულებაზე არ დავპატიჟებთ. ჩვენ ორნი არ ვიგულისხმებით. გამოდის, რომ მარტო იალჩინბეი მოდის. ჩვენ ვერ მოვდივარ, ჩვილი არც ერთს არ ყავს. მე მყავს. შუადღის შემდეგ ხომ მანდ იქნები? კარგი, მოვალ. დროებით ნახვამდის. იცოდი შეჰრაზადს ჩვილი რომ ყავდა? კი. ჩვენ რატომ არაფერი ვიცოდით? რატომ არავისთვის უთქვამს? რა უნდა ექნა? განცხადება გაეკეთებინა ბავშვი მყავსო. ალბათ საჭიროდ არ ჩათვალა. რა საინტერესოა, რა არის საინტერესო ბავშვი რომ მყავს? როგორც ვიცი, ჩვენი ძვირფასი უფროსობა მცირეწლოვანი შვილების დედებს სამსახურში არ იღებს. ამჯერად რა მოხდა? მინიაფე ჰოლდინგში წესები შეიცვალა? Çok katıdır. ესე იგი უფრო მეტად დამთმობები გახდნენ. მე თუ მკითხავ, ეს ძალიან კარგია. თუ მართლა ასეა, ჩემმა საქმემ რა დააშავა იალჩინბეი? Abi. არ მესმის აიშე. ამით რისი თქმა გინდა? როგორ თუ რისი ბენუ? გვითხრი წყვილები ერთსა და იმავე ფირმაში ვერ იმუშავებენო და ერჰანი იძულებული გახდა აქედან წასულიყო. ეგ ორი სრულიად განსხვავებული შემთხვევაა. არ გეთანხმებით იალჩინბეი. კანონი კანონია. ყველა ადამიანის მიმართ თანასწორი უნდა იყოს, გამონაკლისები არ უნდა არსებობდეს. მე ჩემოგიერთდებით. მოდი დაჯექე. დაჯექე. რაზე ლაპარაკობდით? ხელი ხომ არ შეგიშალეთ? Canım. Senin არა ძვირფასო, შენზე ვჭორაობდით. Çocuğun varmış. გავიგეთ ბავშვი რომ მყავს და ამაზე ვლაპარაკობდით. Bu kadar merak რომ ცუდნო და ეს ამბავი ესე ძალიან გაინტერესებდა, ყველაზე ადრე შენ გეტყოდი აიშე. Yo. არა. Merak. ინტერესი არაფერ შუაშია. ბავშვი რამდენი წლის არის შეჰრაზად? ხუთის. ალაჰმა გაგიზარდოს. გმადლობ. შენი ქმარი რა საქმიანობს შეჰრაზად, არქიტექტორია? იყო იალჩინბეი. Oğlum bir ავტოკატასტროფაში დაიღუპა, როცა ჩემი შვილი ერთი წლის იყო. რას ამბობ? საბრალო კაცი. ძალიან მწუხარ შეჰრაზად. Sağ ol. გმადლობ. დიდი მადლობა, ძალიან ცუდი რამ მოხდა, მაგრამ რას ვიზამთ? ცხოვრება გრძელდება. ო, ასეა. Იცი იცი ულიკა თხოვდება. Kiminle? ვის მეხვება? არ ვიცი. Კარინას sonra. კარინამ მითხრა ვიღაც ამერიკელიაო. Senden sonra çok. მერე რა გიკვირს? ულიკა ქერემ ინჯეოღლუს მსგავს კაცს დედამიწაზე ვერ იპოვიდა. არ მეთანხმები? Ya boş ver. კარგი რა. Üzülme. მწუხარ. ულიკა შენი დიდი სიყვარული იყო. პირადად მე არ ნანობ. დიდი ხანია ულიკა დავივიწყე. ეგ როგორ? რა გიკვირს? გული უსიყვარულოდ დიდხანს ვერ ძლებს. Hemen doluyor. თავის სწორს მაშინვე პოულობს. Ne demek? რას გულისხმობ? შეყვარებული ხომ არ ხარ? Bilmem. არ ვიცი. Henüz değil. შესაძლოა. ჯერ არა, მაგრამ ალბათ მალე შემიყვარდება. თითქმის შემიყვარდა კიდეც. Kim? ვინ? Boş ver. რა მნიშვნელობა აქვს? თეთრეული უნდა გამოვცვალო ფუსუნ ჰანიმ. რას აკეთებ? დაკაკუნების გარშემო ჩემს ოთახში რა უფლებით შემოდიხარ? დავაკაკუნე. გაჩუმდი? ნუ მეპასუხები. გარეთ გადი. ბოდიშს გიხდი, თეთრეული ისევ ლაპარაკობ. გადი. უზრდელი. Evet hanım. მოვედი. დროა გავათამაშოთ. შეჰრაზადმა ჩვენი საახალწლო ტრადიცია არ იცის ნურჰაიათ ჰანიმ. ბინიაფი ჰოლდინგის ყველა თანამშრომლის სახელი დავწერეთ და ამ ყუთში ჩავყარეთ. ვის სახელსაც ამოიღებთ საახალწლო საჩუქარს იმას აჩუქებთ. Benim ვინ ჩემსას ამოიღებს, მე მაჩუქებს. ეს ტრადიცია ვიცი. ო, ასეა. Herhalde yüzler. ახლა ამას ბევრ სხვა ფირმაშიც აკეთებენ. ალბათ. Önce siz mi? ჯერ თქვენ ამოიღებთ? Fark et. რა მნიშვნელობა აქვს? Ben çek. ამოვიღებ. Kimi çek? საინტერესოა ვინ შემხვდება. Buyurun. თხოვთ. ნურჰაიათ ჰანიმ, მე ვერ მოვალ. რომ არ ამოვიღო შეიძლება? კი, მაგრამ რატომ? არ შეიძლება. ბინიაფის თანამშრომელი არ ხარ, უნდა ამოიღო. Doğru. მართალია. გმადლობთ არაფერს. წარმატებას გისურვებთ. თქვენც გმადლობთ. Bennu. ბენუ, Ben საჩუქარს შენ მოგცემ და ჩემი სახელით გადასცემ, კარგი? არა, საყვარელო, ასე არ გამოვა. მაგრამ ვერ მოვალ. რატომ? იმიტომ რომ წვეულება პარასკევს საღამოს გაიმართება. მე კი პარასკევს ანკარაში მივდივარ დეიდაჩემთან. შეჰრაზად, პარასკევს რომ არ წახვიდე არ შეიძლება, ახალი წლის ღამეა. რა მნიშვნელობა აქვს პარასკევს წახვალ თუ შაბათ-დილას? უნდა მოხვიდე, თორემ მეგობრებთან უხერხული იქნება. არ ნახავ ვინ ამოგივიდა. Tamam. ნახავ. უკაცრავად ხელი შეგიშალეთ, მაგრამ საახალწლო საჩუქრების გათამაშება დავიწყეთ. თქვენც ხომ იღებთ მონაწილეობას? ჩვენ გარეშე რა გათამაშება იქნება? გეთანხმებით. თხოვთ? Hadi çek. კარგი, ამოვიღოთ და ვნახოთ. Bakalım საინტერესოა ვინ ამოვიდა. Teşekkür. გმადლობ ნურჰაიათანიმ, შეგიძლიათ წახვიდეთ. İyi çalışmalar. დიახ, ნახვამდის. Ne რა ხდება? ვინ ამოგივიდა? არ მეტყვი? Söyle. არ გეტყვი. İyi o zaman. კარგი თუ ასეა, არც მე გეტყვი. Ben de söylemem. მუშაობა განვაგრძეთ. სად მიბრძანდებით ფუსუნანიმ? Sana ne? შენ ვინ გეკითხება ნიმეთ? მაპატიეთ, ვიფიქრე რამე ცუდი ხომ არ ხდება მეთქი, ამიტომ შეგეკითხეთ. Onun için etme. ნუ მეკითხები. ანგარიში შენ უნდა ჩაგაბარო? რას ამბობთ ფუსუნანიმ? საოცარია პირდაპირ. სახლია თუ ბაზარი? ზოგი ჩემს ოთახში დაუკაკუნებლად შემოდის, ზოგი ყოველ ნაბიჯს მიკონტროლებს. გავიწყდებათ მოსამსახურეები რომ ხართ. თავი ნუ მომაბეზრეთ. Yine bir şey. ნეტავ სად მიდის, რა აქვს ჩაფიქრებული? შენ საქმეს მიხედე, ყველაფერში ცხვირს ნუყოფ, გაინძერი. ეს ბურჯუს უყიდე? ხო, პაპა. Bu da Buket. ეს კი ბუქეთს. Genç kız. რომ ჩაიცვა მსულ პატარა ბავშვს დაემსგავსება. რა მალე იზრდებიან, არა? Ya. ხო, ასეა. კიდევ? Bu kadar. სულ ეს არის. ქანს არაფერი უყიდე? Yok. არა. რატომ? ისიც ხომ ჩვენი შვილიშვილია? Torunum. ჩვენი შვილიშვილია. გაგიკვირდა რა შვილიშვილი რომ დავოძახე? Yok. სულაც არა. Bir gün yüreğim. ვიცოდი რომ ერთ დღესაც გული მოგილბებოდა. მაგრამ ნეტავ ეს აჰმედის სიცოცხლეში მომხდარიყო. ნეტავ ნადიდე ჰანიმ. ფაიდარ, გისმენთ ბურჰან-ბეი, გამოიტანე. ინებეთ. ნადიდე ჰანიმ, გახსენე. Ne bu? რა არის? გახსენე. Ay çok güzel. რა ლამაზია. Ay nereden? ეს ვისთვის არის ბურჰან-ბეი? შენთვის შევაკერინე. ჩემთვის? აბა სხვა ვისთვის? ჩაიცვი, ვნახოთ როგორ მოგერგება. Ay Burhan. ბურჰან-ბეი რა ლამაზია. მშვიდობაში მოიხმარე ნადიდე ჰანიმ. Çok teşekkür ederim. გმადლობ. Ay insan bu ისეთი ლამაზია რომ ჩასაცმელად მენანება. ნუ გენანება, ჩაიცვი. ბედნიერებაში მოიხმარე. Füsun'a yok. ფუსუნს არაფერს ჩუქნი? რატომ ვაჩუქო? უხერხულია. Ben bunu giyip ასე ჩაცმული სახლში როგორ მივიდე? ჩვეულებრივად, ჩაიცვამ და მიხვალ. Olmaz Burhan. ასე არ შეიძლება ბურჰან-ბეი, რძალს გული დაწყდება. Yaptırmak lazım. მანტო იმასაც აჩუქე. რა დედამთილი ხარ ნადიდე ჰანიმ? ნამდვილი ანგელოზი ხარ, ანგელოზი. აი. ჰუსნუ, ძალიან მომენატრე, ძალიან. მეც. რა ხანია ერთმანეთი არ გვინახავს. ძვირფასო, უკვე რამხელა მოცელი გაქვს. ხო. მშობიარობამდე რამდენი დარჩა? 2 თვე. ნუ ღელა უცებ გაივლის. მართალია. შენი ამბები მომიყევი. დედაშენი როგორ არის? ჩამოდის ხოლმე შენთან? არა საყვარელო, დედაჩემი ქაისერიდან ფეხს არ იცვლის. შენ როგორ ხარ? Senin işler nasıl? Hep ძველებურად ფუსუნ, როგორ უნდა ვიყო, ხომ იცი? სხვისი ხელქვეითობა ადვილი არ არის, მართალია. შენ? დედამთილი როგორ გყავს? ოღონდ ამაზე ნუ ვილაპარაკებთ. ხო. ცაცხვის ჩაის არ დამალევინებ, რა თქმა უნდა. თუ შეიძლება, ცაცხვის ორი ჩაი. Kendi ağzınla თვითონ მითხარი ბოდიში მომიხადაო. მეტი რა ქნას? Olsun. Sen? გჯერა რომ შენ მარძალმა ბოდიში გულწრფელად მომიხადა. Öyle mi? Canım. რატომ არ უნდა დავიჯერო, ბურჰან ბეი? Kendimi ჩემი თავი ფუსუნის ადგილზე დავაყენე და მივხვდი რომ შეიძლებოდა მეც მწყენოდა და გამნერვიულებულიყავი. Nadide Hanım. ნადიდე ჰანიმ, ნუ თუ ასე გაუგებრად ვლაპარაკობ. რამდენჯერ ვთქვი გოგოსა და ბიჭს ჩემთვის მნიშვნელობა არა აქვს მეთქი. ხომ ხედავ, განი ბიჭია, მაგრამ მასეთი სულელი შვილის ყოლა ჯობია ჭკვიანი გოგო გყავდეს. Burhan Bey. ბურჰან ბეი, გოგო ისედაც გაღიზიანებულია, რადგან ბოდიში მოგიხადა ერთი მანტო მასაც აჩუქე, გთხოვ. Ha? ნადიდე ჰანიმ, საკუთარ თავზე რატომ არასოდეს ფიქრობ? გთხოვ. Tamam be. კარგი, ვაჩუქებ, მაგრამ იცოდე ამას შენი ხატრით ვაკეთებ. Senin hatırın için. Şöyle otur. მოდი დავსხდეთ. Olur. დავსხდეთ. Bu emanet სწორად მოვიქეცი თანხა ამ ფონდში რომ დავაბანდეთ, ხო? რისკი დაბალია, ვადები მცირე და პროცენტებიც დიდი. კარგია. მე თუ მკითხავ გაგრძელება ღირს, რამდენი მოიტანე? ბევრი არ არის, ბურჰან ევლიაოღლუს ოჯახში ფულს ვინ დაგაგროვებინებს. თან ახლა განი ჩვენთან არის. კიდევ კარგად აგროვებ. ალბათ ყოველ თვე ცოტ-ცოტა ზოგავ. ამას როგორ ახერხებ? უფრო მეც ვართმევ, ვიდრე მჭირდება ნერმინ. სხვანაირად როგორ მოვახერხებ? ნელ-ნელა მეტის დაგროვებას შეძლებ. ვადა გავაგრძელოთ? შენ უკეთ იცი. როგორ აჯობებს? მინდა ცოტა კიდევ დავაგროვო და ბინა ვიყიდო, მერე კი გავაქირავო. Veririm kiraya. რა სიტყვი? მშვენიერი აზრია. უძრავი ქონება ყველაზე მყარი კაპიტალია. მინდა საკუთარი ბინა მქონდეს. ცხოვრების ბოლომდე ბურჰან ევლიაოღლუს იმედად ხომ არ ვიქნები? ვინ იცის ხვალ ზეგ რა მოხდება? Zayıf mı? გამხდარია? ვინ? ქაანი. ხო, მაგრამ ნელ-ნელა გასუქდება. Aynı. აჰმეთის ბავშვობას ძალიან ჰგავს. Sanki რომ ვუყურებ, აჰმეთი მახსენდება. Boyu რამხელაა? აი ამხელა. ან იქნებ ცოტა მეტი. ამ ბავშვის სიმაღლე იქნება? ხო, არის. Hemen. დაახლოებით. თვალები შენ გავს, პაპა. შენსავი თბილი გამოხედვა აქვს. İnsan მეგონა ვერასოდეს ვაპატიებდი. Bu yürek მაგრამ ამ გულმა ვერ გაუძლო ნადიდე ჰანიმ. ნეტა ვიცოდე აჰმეთი როგორ მენატრება. ჩემი საყვარელი ბიჭი იყო. ჩემი ძვირფასი შვილი. Her şey tamam. ყველაფერი შევათანხმეთ, მაგრამ კლიენტებმა დახურული ავტოსადგომის ნაცვლად სპორტული სალონის აშენება მოინდომეს, პროექტის გადაკეთება მოგვიწევს. ო, მაგრამ დრო აღარ გვაქვს. მე და შეჰრაზადი საღამოს ყველაფერს მოვაგვარებთ, ნუ ღელავთ. Yarın დიახ, ხვალისთვის მზად იქნება. Შუგენა გაგზავნილ პროექტთან დაკავშირებით რამე თქვეს? Almaz mıyız ya? რა თქმა უნდა, ძალიან მოეწონათ. iyi. კარგია. Ne de olsa გასაკვირი არც არის, პროექტზე თურქეთის საუკეთესო არქიტექტორმა იმუშავა. Yakında size de bir Almatı yok. მალე თქვენ ორს ალმა-ათაში გამგზავრება მოგიწევთ. ყველას. Yakında dördümüz. ასტანაში ოთხივე უნდა გავემგზავროთ. ბენუ, Bu yılbaşı წელს საახალწლო ესე იგი საქმე ცუდად გვაქვს. აიშეს ფულს ვერ დაახარჯვინებ. გეგონება მამამისის ფული იყოს. უთხარით კვების კარგ კომპანიას შევუთანხმდნენ. ტკბილეულზე გადაგვატარებენ და მშივრები დავრჩებით. შეჰრაზად, ქანს ხომ მოიყვან წვეულებაზე? სამწუხაროდ მოსვლას ვერ შევძლებ. რატომ? ანკარაში მივდივარ დეიდას ჩემთან. ასე არ გამოვა. დეიდასთან შაბათს წადი. Hadi devam. მუშაობა განვაგრძოთ. 1 კილოგრამი ხახვი? კარგი, გამოგიგზავნით. მაღაზია გაიხსნა, მობრძანდით, მობრძანდით. გამარჯობა, გამყიდველო. მობრძანდით, სულ ახალი საქონელი გვაქვს. ერთი ყუთი მაკარონი მინდა. მაკარონი არ გვაქვს, დეიდა. ძალიან ცუდი. აქ სხვა მაღაზია არ არის? სასამთრო გვაქვს, მარწყვი გვაქვს, ატამი. კარგი, მაშინ მომიწონე. თხოვთ, თქვენი საკრედიტო ბარათი. ჩემი საყვარელი ბიჭი, აი ჩემი საკრედიტო ბარათი. Kartı. Seni seviyorum. ძალიან მიყვარხარ. Nihayet. როგორც იქნა. Bitti. დავამთავრეთ. Kerem Bey beğenir. იმედია ქერემ ბეის მოეწონება. Beğenir tabii. მოეწონება, რატომ არ უნდა მოეწონოს? Ay Şehrazat. შეჰრაზად, ამდენი პიცა არ უნდა შეგვეჭამა. Ay, yemin ediyorum. ასე თუ განვაგრძე, მალე ტანსაცმელი აღარ ჩამეტევა. Bir şey olmaz o kadar da. ერთი პიცით რა დაშავდება? კარგი, მაგრამ წვეულებამდე სალათისა და ჭაობის პურის დიეტაზე დავჯდები. ბენნუ, ნუ ნუ აზვეადებ. Sen de. ჩვეულებრივი საახალწლო წვეულებაა. Öyle. ასეა. Ama senin için ალბათ შენთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. Yok. არა? var. აქვს, აქვს. Anlat. მითხარი, გთხოვ. Neyi anlatayım? რა უნდა გითხრა შეჰრაზად? Anlat. ის რაც ხდება, ბენუ. ინებეთ. მადლობა. Bu yılki parti გადავწყვიტეთ წლევანდელ წვეულებაზე ჩვენც მოვიდეთ, მე და ფერიდე. Niye? რატომ? არასოდეს მოსულხართ, ახლა რატომ მაინდომეთ? Canım. რა გიკვირს? Aa, biz ბოლოს და ბოლოს დამფუძნებელთა საბჭოს წევრები ვართ. მოსვლა გვინდა. istiyoruz. რა უცნაურია. Çok mu? ჩვენი ასაკის გამო უხერხული ხომ არ იქნება? რას ამბობთ ფერიდე ჰანიმ? ეგ რამ გაფიქრებინათ? გელოდებით, თქვენი მოსვლით ძალიან გაგვახარებთ. Ne yapacaksın? წვეულებაზე რა უნდა აკეთოთ დედა, ფირმის თანამშრომლები იქნებიან როგორც წინა წლებში. Siz ne yapıyorsunuz? ჩვენც იმავეს გავაკეთებთ, რასაც თქვენ. ვიცეკვებთ. გავერთობით. Eğlence. Ah genç ol. ახალგაზრდა რომ ვიყო გაჩვენებდით ცეკვა როგორ უნდა. მართალია. რა კარგად ცეკვავდი, არა? Allah'ım ne რა მოხდებოდა? რა მოხდებოდა მისი სახელი ამომსვლოდა? Alacağım საჩუქარიც კი წინასწარ შევარჩიე, მაგრამ სხვა მომივიდა. çıkmadı işte. Kim o? ვინ არის ბენო? Boş. კარგი რა. ქერემ ბეი? O kadar. მიხვდი? Ne zaman? დიდი ხანია ქერემ ბეი გიყვარს. İlk გაცნობის დღიდან. Çok. უკვე დიდი დრო გავიდა, მაგრამ Ama ჩემი გრძნობების შესახებ არ იცი შეჰრაზად. değil Şehrazat. თუ არაფერს აგრძნობინებ, როგორ მიხვდება ძვირფასო? Gösteremem. ვერ ვაგრძნობინებ. არ შემიძლია. Küçük. პატარა იმედი რომ მქონდეს. Hani böyle. სულ პატარა. Belki. მაშინ სხვანაირად მოვიქცეოდი, მაგრამ Ama. Ne yaptın? დასულელი ვარ, არა? Neden? რატომ? Olmayacak უიმედო სიყვარული მტანჯველია. işte. Şubuş. არასოდეს შემიყვარებს. Neden böyle düşün? ასე რატომ ამბობ, ბენო? Neden olmasın? რატომაც არა? Sen göster bakalım. შენი გრძნობები აჩვენე. Sonra zaten gerisi. და დანარჩენს მერე ვნახავთ. შესაძლებელია. Haddimi bil. ჩემი ადგილი უნდა ვიცოდე. სად ქერემი და სად მე? Saçmalama. რა სისულელეა? Ben işte. მე ასე არ ვფიქრობ. Hayır. რა გაკლია? Var ki senin. Güzel. ლამაზი ხარ, ჭკვიანი, განათლებული, Çok iyi. კარგი ოჯახის შვილი. E daha მეტი რა გინდა? სხვადასხვა სამყაროს ვეკუთვნით. Onun ის სხვას, bağımsız. მე სხვას. Benim aşkım ეს ურთიერთობა ვერ შედგება. Yılbaşı საახალწლო წვეულებაზე შენც მოდი გთხოვ. მარტო არ დამტოვო. ჭამე. ჭამე შვილო, კარგად ჭამე. განი? განი. ნელა ჭამე. ხომ არ მოგდევენ? კურსებზე მაგვიანდება დაიკო. ლექციებზე ყურადღებით იყავი. İyi dinle derslerini, tamam? კარგი? ბურჰან ბიძია, რაღაც მინდა გითხრათ. კურსები ყველაზე გვიან 2 საათზე მიმთავრდება. მერე? Bir iş varsa bana göre. ქარხანაში ჩემთვის საქმე ხომ არ გექნებათ? İsterim ya. მუშაობა მინდა. კომპიუტერი კარგად ვიცი. Mesela. Hangi dağda? ასეთი რამ მოხდა განი. Nereden çıktı? ასე უცებ დაკაცება რატომ მოინდომე? Ağrıma gitti. ბურჰან ბიძია, თქვენ დღე და ღამ მუშაობთ, მე კი არაფერში გეხმარებით. ოჩეხ? ესე იგი ხვდები. Yani ო, რა თქმა უნდა, ქარხანაში ბევრი საქმეა. სწავლის ფულის გადახდა თქვენ აღარ მოგიწევთ. Benim de მინდა რაიმეთი მეც დაგეხმაროთ. Sen უნივერსიტეტში თუ ჩააბარებ, ჩემი დახმარება ეგ იქნება. ჯერ ნასწავლი კაცი გახდი. Evliya ევლია ოღლუს ფირმას განათლებული ადამიანები სჭირდება. გაღებინე? დროა წავიდე. ალაჰ თხოვ გონება გაგინათოს. Teşekkürler. მადლობ ბურჰან ბიძია. ნახვამდის განი, განი ბიძია. ნახვამდის. Dayınız Niyazi ბიძა თქვენი დაჭკვიანდა გოგონებო. Okuyup გადაწყვიტა ისწავლოს და დიდი კაცი გახდეს. Siz de okuyun. თქვენც ხომ კარგად ისწავლეთ. Evet. ვისწავლი. მე მინდა ექიმი გამოვიდე. Aferin. ძალიან კარგი. Peki doktor. ექიმი რომ გახდები ხომ მიმკურნალებ? Sen hasta değilsin. ავად რომ არ ხარ პაპა. Sen doktor. სანამ შენ ექიმი გახდები ავად გახდომას 1000ჯერ მოვასწრებ შვილო. განი. მოდი. გამომართვი. Al şunu. ოღონდ ჭკვიანურად დახარჯე. Her gün parayı. ყოველ დღე ფულს ვერ მოგცემ. Abla bu ne? დაიკო ეს არ მეყოფა. Ay ne yap? რა ვქნა? ფულის საჭრელი დაზგა ხომ არ მაქვს? წადი, ოღონდ ავტობუსით. Sanki baş... სხვა რა გზა მაქვს? Hadi canım. წადი, წადი საყვარელო. Hadi güzelim al. ალაჰმა დაგლოცოს. ნახე ბურჰან-ბეი. ეს რა არის? ქაანის ფოტოა. ნახვა ხომ გინდოდა? მართალი ყოფილხარ. Aynı. აჰმეთის პატარაობას გავს. ხო. მამა, მამაცი მეც ვნახო. Çok ძალიან გამხდარია. Al. ახლა უკეთ არის, წონაში მოიმატა. შეიძლება ვნახო მამა. Vay be. ხედავ? Kaan. ქაანი. ქაანი ვინ არის? Hani bir გარდაცვლილი აჰმედ ბიძია გახსოვთ? Rahmet მისი შვილია. onun oğlu. Ah მე საყვარელი. Ne şeker. მართლაც რა კარგი ბავშვია. მაჩვენე. Kaan ქაანი თქვენი ბიძაშვილია ბავშვებო. kardeş. ძმად გეკუთვნით. ყავა. Teşekkürler. მადლობ ნურჰაიათ ჰანიმ. Süslemeler სალონის მორთვა თითქმის დასრულებულია. საკვების მომწოდებელი კომპანია 4 საათისთვის მაგიდების გაწყობას შეუდგება. Başlayacaklar. მუსიკალური გაფორმება. Müzik sistemini აპარატურა დილას დაამონტაჟეს. კარგი ნურჰაიათ ჰანიმ, გმადლობ. არაფერს. ნურჰაიათ ჰანიმ საჩუქარი აყიდვინე? Kimin için? ვისთვის? Çekiliş. იმისთვის, ვისი სახელიც ამოიღე. ჰმ. ხო. ეგ საქმე მოვაგვარე. İyi. კარგია. ჰანიმ, ჟურნალიდან გადმომხტარს გავხართ. ძალიან გიხდებათ. ბოლოები შეჭრა მინდოდა, მაგრამ მერე სტილისტს ვუთხარი, შენი გემოვნებით გამიკეთე მეთქი. ისიც გათამამებულად მთელი მონდომება ჩაუქსოვია. Çok abartılı. ზედმეტად გამომწვევი ხომ არ არის? რას ამბობ, ძალიან გიხდება, დამიჯერე. იცოდე, ამაღამ მწვეულების დედოფალი შენ იქნები. შეჰრაზად. რა? ხო, შენ წამოდი. დეიდა შენი ესქიშეჰირში მიდის. ანკარაში ხომ აღარ მიდიხარ? Teyzemler დეიდაჩემი არაფერ შუაშია, ბენუ, წამოსვლა მე თვითონ არ მინდა. რატომ? არ მინდა. გაუფლიანებულ ხარ. წამოდი. მიჰრიბან. მიჰრიბან, გისმენ პატარა. შენც ხომ დედაჩემი ხარ? Öyle mi? რას ამბობ ქაან? Annem. მე და მითხრა მიჰრიბანი შენი მეორე დედაო. შენი ზურგის ტვინი მომეცი. Sen bana ასე რომ შენც ჩემი დედიკო გახდი. ჩემი სიცოცხლე ხარ ქაან. ჩემი სიხარული. მინდა მთელი ცხოვრება ერთად ვიყოთ. ძალიან მიყვარხარ მიჰრიბან დეიდა. Ben de seni მე ძალიან მიყვარხარ ქაან. Benim uşağım. შვილი სიკვდილმა წამართვა. Lakin მაგრამ ალაჰმა შენი თავი გამომიგზავნა. Yuvasız kuş Mehriban. ამერიდან ფრთა მოტეხილ ჩიტს მიჰრიბანს Acı verdi. ბუდე აქვს და შვილი ჰყავს. Allah mənə bu dünya მიზეზი მაქვს რომ ვიცოცხლო. Anlamıyorum. რა ვერ გაიგე ბენუ? Zaten mesai ონურ-ბეი სამუშაო საათებში ძვირს ვიტან და ახლა გინდა წვეულებაზეც მას ვუყურო? კარგი რა შეჰრაზად. ნორმალური შემოთავაზებაც არ მაქვს რომ ამ ბინიაფი ჰოლდინგიდან წავიდე. Benim için ჩემი გულისთვის წამოდი. ონურ-ბეის ყურადღებას ნუ მიაქცევ. იცი? Bu kafayla sar. არ მინდა დავრთვლე და რაიმე სისულელე ჩავიდინო. Anlamıyor musun? არ გესმის? ჩემ გვერდზე რომ იქნები, თავს უფრო თამამად ვიგრძნობ. გთხოვ. Ayrıca მესმი ძალიან გაწყენინა, მაგრამ ჩემი აზრით, Onur Bey'i biraz ონურ-ბეის ცოტა უსამართლოდ ექცევი. Ne diyorum? უსამართლოდ ვექცევი? Canım. სამსახურში რომ აიყვანე, ფაქტობრივად მოატყუე, არ დაგავიწყდეს. ეს სამსახურიდან უკომპენსაციო დათხოვნის მიზეზია. Onur ონურ-ბეი და ქერიმ-ბეი კი ისე მოიქცნენ, თითქოს არაფერი მომხდარა. Bırak. იმის მაგივრად რომ სამსახურიდან დაეთხოვე პირიქით, დაგეხმარნენ. ეს ცოტა გგონია? Bence აჯობებს ამაზე დაფიქრდე. ბედნიერ ახალ წელს გისურვებთ. თქვენც. ახალ წელს გილოცავთ. როგორ ბრძანდებით? გმადლობთ. დამარცხება უნდა აღიარო, მეგობარო. Bu da bir erdem. მარცხის აღიარება ერთგვარი ღირსებაა. Bak görmediysen hatırlatayım. ცხენს თუ ვერ ხედავ, კარგად დააკვირდი. ლაზიერს ემუქრება. İnsan tavla oynar. ჭადრაკის თამაშის დროს ამდენს ვინ ლაპარაკობს? Gir. მობრძანდით. Herkes ყველა შეიკრიბა. თქვენ გელოდებით. დიახ, ნურჰაიათ ჰანიმ, მოვდივართ. კარგი. Ettiğim არ გეგონოს დაგნებდი. Yarın devam edelim. დაწყებულ პარტიას მერე განვაგრძობთ. წავიდეთ. Çok uzun. დიდხანს ნუ გავჭირდებით. კარგი. Kerem ქერემ-ბეი მოდის. ჩვენი დედები სად არიან? მალე მოვლენ. ახალ წელს გილოცავთ. მადლობთ. ბედნიერი წელი ყოფილიყოს თქვენთვისაც. ამ საღამოს ორივე განსაკუთრებულად გამოიყურება. მამების ღირსეული მემკვიდრეები არიან. ერთმანეთზე უკეთესები. გილოცავთ. მადლობთ. Mutlu yıllar. გილოცავთ. გილოცავთ. ონურ, კიდევ ერთი წელიც გადავაგორეთ. კიდევ ერთი წელი. ეს წელიც მალე გაივლის იალჩინბეი. 2006 წლის უკანასკნელ წუთებს ვითვლით. სულ ცოტა ღა დარჩა. Çok güzel dans ediyorsun Ayşe. ონურ, იალჩინბეისკენ გაიხედე. ხედავ რა კარგად ცეკვავს. არ დაგავიწყდეს, რომ ძველი თაობაა. იმ დროს არც ფოქსტროტი იყო და არც ჩაჩაჩა. ალბათ შეჰრაზათი არ მოვა. ხომ თქვა ანკარაში მივდივარო? არა, არ მიდის. დეიდამისი ახალ წელს ესქიშეჰირში ხვდება. მართლა? Gitmedi demek. ესე იგი არ მიდის. მოვა. ახალ წელს გილოცავთ. თქვენც. თქვენც. საღამო მშვიდობისა, გილოცავთ. თქვენც გილოცავთ. გმადლობთ. არაფერს. Çok güzel dans. ძალიან კარგად ცეკვავთ იალჩინბეი. ნუ მაცინებთ. Siz eski... ადრე ნამდვილად ცეკვის კონკურსებში მონაწილეობდით. ჰა, როგორ გამოიცანით? Öyle mi? Ne güzel. ხომ ხედავთ, გამოვიცანი. მუჰსინ ბეის ალაჰმა გაანათლოს მისი სული, ცეკვა არ უყვარდა. Babam Alaturkacıydı. მამაჩემს თურქული სიმღერები უყვარდა იალჩინბეი. Sesi de არაჩვეულებრივი ხმა ჰქონდა. სხვადასხვა საღამოზე მღეროდა ხოლმე. alırdı gazel. ხმა მუნირ ნურეთინს მიუგავდა. არაჩვეულებრივი ხმა ჰქონდა. მართალია. იშვიათად მღეროდა. მხოლოდ მაშინ, როცა კარგ გუნებაზე იყო. Ama ეუპ ბეი კი ვალსებს არაჩვეულებრივად ცეკვავდა. ეუპ ბეის ცეკვა უყვარდა? ძალიან. Burak da babama çekti. ბურაკიც მამაჩემს დაემსგავსა. ცეკვა მასაც უყვარს. თქვენ თუ ცეკვავთ? არა, იშვიათად. ხო მართლა ქერემ, ბურაკი ახალ წელს არ ჩამოვა? არ ვიცი იალჩინბეი. დამპირდა ჩამოვალო, მაგრამ დედაჩემისთვის უთქვამს იოჰანესბურგში მივდივარო. არ ვიცი რას იზამს. საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობის. გილოცავთ. თქვენც. საღამო მშვიდობის, საღამო მშვიდობისა. გილოცავთ. მეც გილოცავთ. Gelmeyeceksin. მეგონა არ მოხვიდოდი. Geldim. მოვედი. საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობისა. ბედნიერი წელი ყოფილიყოს. Size de. თქვენთვისაც. Hoş geldin. საღამო მშვიდობისა შეჰრაზად. Bulduk. საღამო მშვიდობის. ახალ წელს გილოცავ. Size de. მეც გილოცავთ. ბედნიერებას გისურვებ. ეს თქვენ იალჩინბეი. გმადლობ. ეს კი ჩემგან. გილოცავთ, გილოცავთ. Sıra ben. ეს შენ. შენი სახელი ამომივიდა. მართლა? ონურ ბეი გილოცავთ. თქვენც. Yeni yılın kutlu. ახალ წელს გილოცავ. ბედნიერი წელი ყოფილიყოს. მადლობთ. არაფერს. არ გახსნი? დიდი მადლობა, ქერემ-ბეი. Güle güle kullan. არაფერს. Ama მაგრამ Ben bir içki. წავალ ვისკის ავიღებ. Sen de შენც მოგიტანო? Hayır, teşekkür. არა, გმადლობ. კარგი. Güle güle kullan. მშვიდობაში. Teşekkür ederim. გმადლობ, ბენო, მაგრამ მე ძალიან ძვირფასი საჩუქარია. Koskoca ჰოლდინგის მეპატრონეა შეჰრაზად. რა უნდა იყიდა? ეს? რომ დავუბრუნო, უხერხული იქნება? ძალიან. Sen Şehrazat. შეჰრაზათის სახელი ამოიღე? ხო, Cansu. ასეა. Güzel olmuş. ძალიან კარგი. ერთობი? არა, სულ ქანზე ვფიქრობ. Bakar. ერთი წუთით. ბენო, მე რამდენი ჭიქას ვარ? დათვრები. რა მნიშვნელობა აქვს? ნუ დალევ, გთხოვ. Hoş geldin. საღამო მშვიდობისა. ახალ წელს გილოცავთ. გმადლობთ. Hoş geldiniz. საღამო მშვიდობისა. გილოცავთ. როგორც ჩანს, ბიჭები კარგად ერთობიან ფერიდე. მუსიკის ხმა აქამდე მოდის. Hoş geldiniz. როგორ ხარ დედა? ბიჭებო, რა კარგი წვეულება გაგიმართავთ. გილოცავთ. İyi yıllar. გილოცავთ. გილოცავთ. მობრძანდით. Seval Hanımlar geldi. სევალ ჰანიმი მოვიდა, წავიდეთ მივესალმოთ. Ne içer? რას დალებთ, რა მოგიტანოთ? ცოტა ხნის მერე დავლევთ. Hoş geldiniz. საღამო მშვიდობის გილოცავთ. Hoş geldin. საღამო მშვიდობისა. როგორ ბრძანდებით? როგორ ბრძანდებით შეჰრაზად ჰანიმ? საღამო მშვიდობის გილოცავთ. გამარჯობა. თქვენი საყვარელი ბიჭი ხომ არ წამოიყვანეთ? Yok, არა. maalesef. სამწუხაროდ ამ დროს უკვე ძინავს. Doğru. მართალია. იმედია ახლო მომავალში ვნახავთ. Çok tatlı. თავი ძალიან შეგვაყვარა. Tabii. რა თქმა უნდა. Annem ne zaman დედაჩემი როდის მოვა მიჰრიბან? Şimdi gelecek. მალე მოვა. gelsin? მოვიდეს ჩქარა. იცოდო არ მაწყენინო. Ben seni მე ხომ შენი დედიკო ვარ. Mihriban მიჰრიბან შენ შვილს ბულუთი ერქვა? Bulut. ბულუთი. Havadaki bu როგორც საში ღრუბელს, არა? ხო, როგორც საში ღრუბელს. Bulutların ღრუბლიდან წვიმა მოდის ხოლმე, არა? ხო. Ne vakit როცა ღრუბელი ტირის, ცრემლები მოსდის და წვიმს. Yere yağar. მოდი ჩაგეხუტო. Hadi gel kucağıma. მოდი ჩემთან. Çok geç oldu ya. უკვე ძალიან გვიანია. უნდა წავიდე, ქაანი მელოდება. ერთად წავიდეთ, მე წაგიყვან. Zahmet olmasın sana. ხომ არ შეწუხდები? რას ამბობ, ჩემ საჩუქარს ავიღებ და წავიდეთ. კარგი, გელოდები. Çok güzel. კარგი საღამოა. ხო. Merhaba. გამარჯობა. Müzik güzel. კარგი მუსიკაა, არა? ხო, ძალიან კარგია. საჭმელიც არ არის ცუდი. Her şey ყველაფერი ძალიან კარგია. Şehrazat. შეჰრაზად, Dans edelim. ვიცეკვათ? Kerem Bey, ქერემ ბეი, გთხოვ. Kerem ქერემ ბეი, დიდი ხანია არ მიცეკვია. არც მე მიცეკვია. ერთად ვცადოთ. გთხოვ. Hadi kır. გული არ დამწყვიტა. Lütfen. გთხოვ. Peki. კარგი. Hayret. საოცარია. Kerem de ქერემი ცეკვავს. Dans mı? ცეკვავს? ვისთან? ხო, მართლა. რა ხდება ნურჰაიათანი? რა ხდება აიშე? არა, არაფერი. O kadar da kötü. არც ისე ცუდი იყო, არა? Evet. დიახ. მადლობ. რისთვის? უარი რომ არ მითხარე. არაფერს, უკვე გვიანია, ჩემი წასვლის დროა. Tabii. ო, რა თქმა უნდა. ქაანი დედას ელოდება. Hadi Bennucuğum. ბენუ, საკმარისია. წამოდი, წავიდეთ. Kaan ქაანი მელოდება, წამოდი. Onur nerede? ონური სადაა? აქ იქნება. მომეცი. წავიდეთ? ნახვამდის. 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 ჩაი ასეთი უგემური რატომ არის პირდევს? არ მოგწონთ? ისეთია, როგორიც ყოველთვის ონურბეი. მე მუქი ჩაი მიყვარს. ახალს დავაყენებ. ველოდო სანამ ახალს დააყენებ. არა, სხვას დაგისხამთ. ჰულია მე ვარ. იქნებ ფერი უკვე გამოუვიდა. ქამილს დაურეკე. Merhaba. ო, ჩემი მანქანა წაიყვანოს. დილამშვიდობისა პირდევს, როგორ ხარ? გმადლობთ ქერემ ბეი, მე კი კარგად ვარ, მაგრამ დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. რა მაგებინე წუხელს სად გაქრი? Bir bak. მოვიხედე და ვეღარ დაგინახე. Aç aç aç. პირი გააღე. ყველა რა ბედნიერია, არა? Yeni yıl gelen ახალ წელს ყველას მომღიმარი სახე აქვს. ყველა სიმღერას უსმენს. Mutluluğu en მინდა რომ ძალიან ბედნიერი იყო. ეს შენ ჩემგან და ქაანისგან. შეჰრაზად, უხერხულ მდგომარეობაში მაყენებ. Olur mu? რას ამბობ? უკეთეს იმსახურებ. შეჰრაზად, ძვირფასო. ქულუთი? ეს ფოტო საიდან გქონდა? Küçük bir ალბათ არ გეწყინება. Başucu. შენი ალბომიდან ამოვიღე..